მენდელეევის ქიმიური ელემენტების ცხრილის მიხედვით შეგვიძლია, რომ ნებისმიერი საგანი, ნებისმიერი ნივთი და ნივთიერება გავშიფროთ დედამიწაზე. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არსებობს ინსტრუმენტი, რომლის მეშვეობითაც, აი როგორც ამ ქიმიური ელემენტების მენდელეევის ცხრილის მიხედვით შეგვიძლია ნებისმიერი საგნის, ნივთის, ნივთიერების გაშიფრვა, ისე შეგვიძლია ადამიანის ცხოვრების და განსაკუთრებით ცხოვრებისეული ამოცანების, გამოწვევების, ცხოვრების იმ საკითხების, რომლებიც არ გამოგვდის, მათი გაშიფრვა. და არა უბრალოდ გაშიფრვა, არამედ მიღება რჩევებისა, თუ რა უნდა გააკეთო, რომ ცხოვრების ესა თუ ის სფერო, ესა თუ ის საკითხი დაალაგო შენს ცხოვრებაში. თქვენ წარმოიდგინეთ, ასეთი უნიკალური ინსტრუმენტი არსებობს. და ეს არის უძველესი ტიბეტური თამაში, რომელიც 5000 წლის წინ ტიბეტელმა ბერებმა გამოიგონეს. ლილა. ლილა, სამაგიდე ტრანსფორმაციული თამაში, რომელიც მოგცემთ რჩევას, რომელიც მოგცემთ მინიშნებას, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეძლებთ და დაისახავთ ნაბიჯ-ნაბიჯ გეგმას, იმიტომ რომ აი პირდაპირ შეამოწმებ რა გაქვს გასაკეთებელი, მიიღებ მინიშნებებს, რომ ესა თუ ის სფერო, იქნება ეს სიყვარულის სფერო, იქნება ეს ურთიერთობების სფერო, იქნება ეს ფინანსების სფერო, იქნება ეს ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ჯანმრთელობის სფერო, ნებისმიერი მიმართულებით შენ შეძლებ, რომ მიიღო მინიშნება, შექმნა გეგმა, გაიაზრო, გამოარკვიო რა ნაბიჯები გაქვს გასაკეთებელი იმისათვის, რომ სასურველი შედეგი დადგეს. ჩვენს აკადემიაში თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ლილას ოპერატორი, ანუ წამყვანი და შემდეგ სხვა ადამიანებს დაეხმაროთ თვითგამორკვევაში. ნუ რა თქმა უნდა, ამ ინსტრუმენტის ათვისებისას პირველ რიგში საკუთარ თავს ეხმარები და საკუთარი თავისათვის იძენ ამ უნიკალურ ინსტრუმენტს. და ასევე, თუ კი ჯერ არ ხარ მზად ოპერატორობისათვის, აქ ვიტყვი, რომ აუცილებელია იყოთ უკვე ან ქოუჩი, ან ფსიქოლოგი იმისათვის, რომ ლილა აითვისოთ ჩვენთან. და თუ არ ხარ ამ გრძელი და ძალიან საინტერესო გზისათვის მზად, ქოუჩინგისა და ლილას შესწავლისათვის, მაშინ შეგიძლია რომ უბრალოდ ითამაშო, სანამ ვარ საქართველოში, გთავაზობთ ჩემთან სახლში შეხვედრებს, სადაც ჩვენ ვთამაშობთ ლილას და ლილა ეს არის თამაში, ცხოვრება როგორც თამაში, თამაში როგორც ცხოვრება, ცხოვრების გასაშიფრი და გასაუმჯობესებელი თამაში. ასე რომ გელოდებით ლილაზე. მომწერეთ პირადში მესენჯერში და მიიღეთ დეტალური ინფორმაცია. ითამაშე ლილა, ამოხსენი ცხოვრება ინგურასთან ერთად აი აკადემიაში.